მის ჭაობიდან ამოვიყვანე ის კი სხვასთან გაიქცა, დამტოვა და ესე მიღალატა. ესეთი ხშირად ესეთი ფრაზები ხშირად გვესმის ქალბატონებისგან, რომლებიც ძირითადად მატერიით ხიბლავენ ხოლმე მამაკაცებს და მართლაც ჭაობიდან ამოყავთ ეს მამაკაცები, მართლაც ფეხზე აყენებენ და შემდეგ დროთა განმავლობაში, როდესაც მამაკაცები უკვე თავის ტრანსფორმაციას გადიან, ამ ქალბატონებისგან მიდიან, ვირბიან და მათი დანახვა არ სურთ. და გეტყვით რატო, მეგობრებო, თქვენ არ გეგონათ, რომ თქვენ ხართ დამნაშავე, ან თქვენ არ ხართ კარგი? არა, მეგობრებო, თქვენ უნდა გააცნობიეროთ ერთი რამ. მამაკაცი, რომელმაც მიიღო ის გამოწვევა, რაც თქვენ დახმარება, რაც თქვენ გაუწიეთ მას და იგი ჭაობიდან მართლაც ამოყვათ, თქვენ დადგა ფეხზე და გაიმართა წელში, არ გიგონოთ, რომ ადამიანები ერთსაფეხურზე რჩებიან, მეგობრებო? ისინი განვითარებადი არიან. მათი ტრანსფორმაცია, სულიერი ტრანსფორმაცია ყოველდღიურად გადის განვითარებას. აქედან გამომდინარე, მამაკაცი, რომელიც თქვენ გაგეცათ, ის თავის თავს გაექცა. რატომ იცით, მეგობრებო? როდესაც ის ყოველდილით თქვენ დაგინახავდათ, მას ავტომატურად უჩნდებოდა ის შეგრძნება, რომ ის უდესღაც არარაობა იყო. ეს ასოციაცია, მეგობრებო, ძალიან ბევრ მამაკაცს აქვს და თუ კი ის არ არის თავის თავში ჯერ გამყარებული, ყოველთვის გაექცევა ამ შეგრძნებას, რადგან, მეგობრებო, ეს არის აუტანელი შეგრძნება. აქედან გამომდინარე, თქვენ არ გიგონოთ, რომ ამ მამაკაცს არ უყვარხართ, ან არ გცემთ პატივს, უბრალოდ ის ამ გრძნობას ვეღარ აუდის. ასე რომ, იმედია ეს ვიდეო თქვენ დაგეხმარებათ. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ. თუ გაქვთ ამგვარი კითხვები, შეგიძლიათ მომწეროთ, მე გაგცემთ პასუხს და იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეოები. კარგად, მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს.